Telekompanija Imedi da Prime Show Studio წარმოგიდგენთ. გადაცემის პარტნიორია ლისი ტოპოგრაფი. ახალი ჯანსაღი საცხოვრებელი გარემო ყველაზე ახლოს ტბასთან. Салам, ქალბატონ რუსუდან. გულწრფელა ძალიან მიხარია თქვენი პირველ რიგში დანახვა და ზოგადად მთელი ეს პერიოდი ძალიან ემოციური იყო. ემოციური იყო თქვენი დაკავების, დაპატიმრების მომენტი. ემოციური იყო თქვენი გამოსვლის დღე. შეგუეთ რომ თავისუფალი. დიდი მადლობა. ყოველდღე ვეგუები. საოცარ სიხარულს მანიჭებს დილის გათენება. და მაგრამ ეს სიხარული რა თქმა უნდა ჯერჯერობით განახევრებული მაქვს და თავშეკავებული მაიას გამო, რომელიც გვერდზე არ ამყავს, რომელსაც განსაკუთრებულად მივეჩვიე მთელი 4 წლის განმავლობაში. ერთი სუნთქვით ვსუნთქავდით და ერთი დარდი და ერთი ფიქრი და ერთი განსაცდელი ჰქონდა ორივეს, მაგრამ ისეთი საოცრება თითქოს თავიდან დაიწყე ცხოვრება. აი რაღაცნაირად აი ვერ ჯერჯერობით ვერა არ ამაქვს ბოლომდე აი ეს განცდა დასრულებული, რომ ნუ თუ მართლა შეიძლება რომ იყო დაუშვათ სახში და ხედავდე იმ ადამიანებს, რომელიც ძალიან გიყვარს. ძალიან უცნაური შექმნება არის. ვერც წარმომედგინა, რომ ეს უფრო რთული იქნებოდა ვინემ თავისუფლების აღკვეთის პირველი დღეები. ალბათ მაშინ, იმიტომ რომ მაიასთან მოხვდი. სვანეიოთ შეხედე ცხოვრება. ძალიან. ძალიან გადავაფასე. ძალიან ბევრი, ძალიან დავაფასე. ამ გადმოსახედიდან შეცვლიდით ბევრ ამას? რა თქმა უნდა შევცვლიდი. რა თქმა უნდა, ძალიან ბევრ ამას შევცვლიდი. ყველა შეცდომას არა, ეს ჩემი ცხოვრება არის, მაგრამ აი მაქსიმალურად შევეცდებოდი, რომ ისეთი არაფერი მომსულო და თუ კი შესაძლებელი იყო, რომ ვინმესთვის ტკივილი მიმეყენებინა. რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი რამე შევცვლიდი. ბევრი რამე შეიცვალა 4 წლის მანძილზე. საოცრად ბევრი რამე შეიცვალა. ვიტყვი ერთ რამეც, რაც არ მომწონს, ეს არის, ნუ შოკში ვარ მანქანების რაოდენობით და მოძრაობის, აი ეს, აი შოკში ვარ, იმიტომ რომ ხაი ყველაზე ნაკლებად ველოდებოდი ამას რო იყავ. ხო, აი ამან ძალიან, იმიტომიცით რატო, მე ხო ისეთ ადგილზე ვიყავი, სადაც მანქანა არ მოძრაობს და უცებ, აი სხვა სამყაროში მოხდი, სადაც ყველაფერი მოძრაობს ირგვლივ. გარდა ამისა, ძალიან ბევრი აი ამბავი ხდება ირგვლივ. და ჩაკეტილი რო ხარ, ეს ამბები ხო არ ხდება. სულ ერთ და იგივე. ამიტომ ძალიან ბევრი ემოცია არის. კარგისკენ შეიცვალა ბევრი რამე. მაგალითად მაგალითად მე მომწონს ბევრი რამე, რაც მესმის, რომ მშენებლობები ზოგს არ მოსწონს, მაგრამ მე ვატყობ, რომ სიცოცხლე, აი სიცოცხლეა. აი სიცოცხლეა, რაღაცა ბევრი რამე კეთდება. და ბევრ რაღაცას დაეტყო, რომ ჩვენ უკან არ მივდივართ. როდესმე წარმოიდგენდით, რომ თქვენი ცხოვრება ისე წავიდოდა, რომ ამ 4 წლის გადატანა მოგიწევდით? Ну, ара, რა თქმა უნდა, და საერთოდ არ ვიყავი ამისთვის, ეხო მე მომზადებული, მინდა გითხრათ. მაგრამ ეს ბოლო პერიოდი, რომელიც ახსენეთ, ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ეხლა 20 წელი გავიდა, როდესაც ჩემი მეუღლე გარდაიცვალა. ჩემი ცხოვრება შეიცვალა საერთოდ, მთლიანად. ეს მანამდე, როდესაც ის ავად გახდა იმ პერიოდში, ამანდა ძალიან სრულიად რადიკალურად შეიცვალა ცხოვრება. მე ვიყავი ექიმი, ძალიან მიყვარდა ჩემი პროფესია. და გამომადგა იქ, სადაც ახლა ვიყავი. რა პროფილის ექიმი ვიყავთ? მე ვიყავი რეპროდუქტოლოგი, ანუ ძირითადად ქალებთან მქონდა ურთიერთობა და ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო ყოველი გაჩენილი ბავშვი. ყოველი ახალი სიცოცხლე იყო, სიცოცხლე თავიდან, აი. და ამიტომ ძალიან მიყვარდა, მიყვარდა ჩემი პროფესია, რომელიც არის დიდი მოლოდინი და დიდი სიხარული, ძალიან მიყვარდა და ჩემ ზაზა შემდეგ ყველაფერი შეიცვალა ჩემ ცხოვრებაში, ამიტომ ვერ წარმოვიდგენდი რა აღარ მოხდა. მოხდა ყველაფერი, მათ შორის მას შემდეგ რაც ომი დაიწყო და საქართველოს მიმართ და ეს რაც გადავიტანეთ ეს 2008 წელი.
იმის მერე ყველაფერს წარმოვიდგენდი, რომ შეიძლება რომ მოხდეს. არ გეგონათ მაინც რომ აქამდე მივიდოდეს? არა, მე პირადად მე თვითონ მოვითხოვე 2013. კი, მე ვნახე ეს. მე მახსოვს ეს კადრები და ერთგვარი თქოს რაღაც მოწოდებასავით ქონდათ, რომ სიმართლე რომ გითხრა, მაშინ ვერ მივხვდი. ეს იყო რაღაც თავდაცვის მექანიზმი თუ მართლა გინდოდა მაიასთან ერთად აღმოჩნდა? იმ არა, მაია არა. საქმე იმაში იყო, რომ საქმე მე კომპანიიდან წასული ვიყავი 2007 წლის შემდეგ და საქმე იცის მაია თავიდან ბოლომდე. ჩემი მხოლოდ და მხოლოდ ერთი ის მქონდა, რომ პრობლემა ხო უნდა გაისიგრძეგან, რომელიც დგას ადამიანების წინაშე და გამოსავალი ერთ-ერთი თუ კი იყო და უშვა ჩვენს მიმართ სისხლის სამართლებრივი დევნა, უკეთესი გამოსავალი იქნებოდა. მე ვყოფილიყავი ამის დაუშვათ ადრესატი და მაიას გაეგრძელებინა საქმის კეთება, რომელიც ამდენი ხნით გადავადდა. თავისთავად ცხადია ეს, ამიტომ ძალიან გულწრფელი შეთავაზება მქონდა და ვთვლიდი, რომ ჯერ ერთი დაფუძნებელი ვიყავი კომპანიის და ვიზიარებდი სრულიად ყველანაირ პასუხისგებლობას. არ იყო ამაში არავითარი პათეტიკა, ეს იყო ძალიან გულწრფელი მიმართვა და და როდესაც ეს არ განხორციელდა, სულ ფიქრობდი, რომ იმის შემდეგ გავიდა 4 წელიწადი და შემდეგ დამაკავეს. ან არაფერი არ შეცვლილა, არაფერი არ მოემატა, არც კომპანიას არ დააკლდა და ამიტომ ვთვლიდი, რომ შეიძლებოდა უფრო ახალგაზრდა ყოფილიყო მაია. მაიას ამბები როგორ არის ახლა? ჯანმრთელობით ნორმალურად, ფსიქოლოგიურად ნორმალურად და მოლოდინი აქვს ძალიან დიდი, რომ ეს პრობლემა დასრულდება და მაია სრულფასოვნად ჩაერთვება იმაში, რომ რაც თვითონ ყველაზე მეტად უნდა, რაც არის ჩვენი პასუხისგებლობა, რომ პრობლემა დასრულდეს. გზა. პირველი გზა სასამართლოდან ციხემდე. აი იმ დროს რას ფიქრობდით? იმ დროს ფიქრობდი ვახტანგზე, რომელიც დავტოვე რეანიმაციაში. ფიქრობდი რა უთხრა მაიას, როგორ მომამზადო, იმიტომ რომ წარმოდგენა არ აქვს. ფიქრობდი ჩემ უმცროს შვილიშვილზე, რომელიც 8 წლის განმავლობაში ერთი დღე არ ყოფილვართ ერთმანეთის გარეშე და რამე ხომ არ გამომრჩა ნინოს რაც დაუბარე, რა უნდა გააკეთოს და სად უნდა წავიდეს ბავშვი, ანუ დღის გეგმაზე, რომ ნინოს არ გამორჩენოდა, რომელიც ძალიან დაკავებული და თან დასტრესილი იყო, იმიტომ რომ წარმოუდგენელი ორი ოჯახის წევრი არის, სამი ოჯახის წევრი საპატიმროში და მომაკვდავი ვახტანგი. ესე იგი მე, მაია და გურამი და ვახტანგი. ამიტომ ძალიან ისეთი ადამიანური მოპყრობა იყო, როდესაც გადავდიოდით და უშუალოდ სასამართლოდან ამ გზას რო გავდიოდით და გზაზე ჩემი სახლი ჩანს და რაღაცნაირად აი ძალიან ისეთი შეიძლება ვთქვათ, რომ აი ძალიან ისეთი ადამიანური ემოციური ჩვეულებრივი რიგითი დარდი მქონდა, რომელიც აი ძალიან ბევრი იყო ეს დარდი ყველაფერი. რაც შეეხება, რომ ყველაზე დიდი ამ შემთხვევაში იყო განცდა ვახტანგის დატოვების. და პირველი მაიას რა უთხარით რო შეხვდით? აი რო დავინახე მაია, ძალიან გაუცხოებულები ვიყავით, აი ძალიან, იმიტომ რომ მე მქონდა საშინელი განცდა, იმიტომ რომ მაია იყო იქა და მე არ ვიყავი, ხო? აი ეს მთელი პერიოდი მქონდა ამისი განცდა, რომ ვაიმე, რაღაცა დანაშაულის შეგრძნება, რომ მაია იქ არის, მაიას მდგომარეობა ესეთი არის, ოჯახი, ვახტანგი, გურამი, მე აქ ვარ გარეთ, აი ეს დანაშაულის შეგრძნება მქონდა ძალიან და რომ მაიას დანახვა ჩემთვის იყო ძიმე, აი როგორ შემხვდებოდა მაია, რას იფიქრებდა, რა განწყობა ჰქონდა ჩემს მიმართ, ზოგადად ყველაფერთან მიმართებაში და როგორ რა უნდა მეთქვა, როგორ შემეგუებინა აი ამ რეალობისთვის. მაია დამხვდა, აი რაღაცა მე მარტო თვალები მახსოვს, აი მაია კუთხეში და მისი თვალები, აი ესეთი რაღაცა გაფართოებული თვალები, იმით რა არელოდა, აბსოლუტურად არელოდა. აი მაინც მიუხედავად ყოფსა არ იყო მსათამისთვის. ერთ-ერთი თამამად შემიძლია თქვა, თითიც საჩვენებელი ოჯახი, აბსოლუტურად ყველაფრით, სტატუსით, გავლენით, კეთილშობილებით, თუნდაც მატერიალური მდგომარეობით, წარმატებით და უცბად ეს ყველაფერი იმსხვრევა. სასო წარკვეთილებაში ყოფილხარ? ძალიან. გამოსავალს მოდესაც ფიქრობდი, რაში შეიძლება იყოს, ძალიან ხშირად მივდიოდი ძალიან ცუდ გადაწყვეტილებამდე, რომ ხო არ ჯობია, რომ აი
დავშათ სირცხვეს იმას, რომ ვერ დავძლებ თავს, თავი მოვიკლა. მიუხედავად იმისა, რომ კომპანიას ჰქონდა უდიდესი რესურსი, ოღონდ არა ფულადის სახით, არამედ რესურსი თვითონ კაპიტალის სახით. და ეს რესურსი მართლაც მე მოხდა რამოდენიმე რამე, თვითონ კომპანიაში შემოვიდა სხვა მმართველები და ვერ წავიდა საქმე ისე, როგორც უნდა წასულიყო. ანუ მთელი ეს პერიოდი გაცილებით ძნელი გადასატანი იყო, ვიდრე მე პატიმრობა, იმიტომ რომ პატიმრობა ჩემთვის და მაიასთვის იყო ერთგვარი გზა, რომ ჩვენი პატიმრობის დროს არ შეიძლება რომ არ დაიდოს ყველაფერი სინამდვილე, როგორც არის, დაუშვათ რა რესურსია კომპანიას, როგორც შეიძლება გამოსწორების გზა იქნეს მონახული და ჩვენ ჩავთვალეთ, რომ აი ამითი ჩვენ ვალს ვიხდიდით ადამიანების წინაშე და შევძლებდით მოხმარებას. აი ამიტო იყო თავის დროზე ჩემი მიმართვაც აქედან გამომდინარე იყო. აი ამას ვთხოვლობდი, მაგრამ მაიას მიმართ არაბუნებრივია. პატიმრობის პერიოდიდან ციხიდან ზოგადად ვინმე არის, ვინც მაიას გარდა განსაკუთრებულად გენატრებს? ვაი მეცით რა, იქ ძალიან ისეთი სხვადასხვანაირი ადამიანები არიან, რომელთა ბედი გახდა ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი. მაიასნაირად არავინ არ მენატრება. იქ არის კონტინგენტი, რომელსაც ძალიან ბევრი ტრამვების მერი არის იქ მოხვედრილი. არავინ არ იბადება დამნაშავედ. ცხოვრების სხვადასხვა პირობებში ხვდებიან ადამიანები და იქ იმათი თვალები, როდესაც მე მოვდიოდი, თუმცა აი მინდა გითხრათ, რომ როდესაც გადის პატიმარი, სხვა პატიმრებს ძალიან უხარიათ. ძალიან იშვიათია, როდესაც აი რაღაცა შურის გძნობ, არა, იმიტომ რომ იმაში ხედავენ თავის გასვლას, იმაში ხედავენ თავის გამოსავალს და მე იქ დავტოვე ადამიანები, რომელთა ბედი ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ერთი დღე მინდა გავიხსენო, როდესაც მე ვიმყოფებოდი პრაიმ შოუს ერთად, არაერთი პენიტენციური დაწესებულება გვაქვს მოულილი და არაერთი სიუჟეტი გვაქვს გაკეთებული პატიმრებზე, რომლითაც ძალიან ვამაყობთ, იმიტომ რომ ვთვლით, რომ ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანებმა მართლა იცოდნენ თუ რა ხდება გისოსებს მიღება და არაერთ გზის ვართ ნამყოფი იქ, სადაც თქვენ იყავით, იქ სადაც ჯერჯერობით ქალბატონი მაია ნესტანი, ციხის უფროსი, ყოველთვის ესე ვთქვათ, ღია იყო ამ ჩვენი თანამშრომლობისთვის. მაყურებელს მინდა უთხრა, რომ რატომღაც უცნაურად ბოლო პერიოდში ციხის კარი ჩვენთვის დახურულია და მე იმედი მაქვს, რომ ეს პრობლემა ამოსწორდება და ჩვენს მაყურებელს კვლავ ექნება იმის შესაძლებლობა, რომ გააკეთოს საინტერესო რეპორტაჟები, რაც ყოველთვის იყო და არის ძალიან აქტუალური. ეს გადახვევით, როდესაც ერთ-ერთი მორიგი ჩვენი მისვლა იყო ქალთა დაწესებულებაში, შინაგანად მოვდიოდი იმ მუხტით, რომ იქნებ სადმე დაგვენახა ერთმანეთი და ესე მოხდა. სიმართლე რომ გითხრათ, ჩვენთვის ძალიან ემოციური იყო იქ თქვენი დანახვა, იმიტომ რომ მე კი არა ვერავინ ვერასდროს ვერ წარმოიდგენდა განსაკუთრებით, სანამ ეს სიტუაცია გართულდებოდა წლებით ადრე, რომ როდესმე რუსუდან კერვალიშვილი და მაიერჩეულიშვილი გისოსებს მიღმა აღმოჩნდებოდნენ. რა შეგიძლიათ უთხრათ, მიმართოთ აქედან იმ ადამიანებს, ვინც აი თქვენ როგორც თქვით, რომ არა რაღაცა მოშორნეობით, არამედ სხვის მაგივრად რო უხარია, აი ესეთი სიხარულით გაგაცილოთ. მე მინდა გითხრათ ჯერ, რომ თქვენი დანახვა იქ და ყველა იმ ადამიანის, რომელიც გულწრფელად მოდიან და ადამიანებს ძალიან დიდ სიხარულს ანიჭებენ, ძნელი წარმოსადგენია თავისუფლებაში მყოფი ადამიანებისთვის, ეს რამდენად მნიშვნელოვანია. როგორ ელოდებიან, როგორ ემზადებიან, როგორ ცდილობენ, რომ არაფერი შეემთხვეთ ისეთი, რომ ვერ მოხვდნენ ამ შეხვედრაზე. ეს კი არა თითო წერილი ნიშნავს იქ ძალიან ბევრს. აქედან ეს ძნელი წარმოსადგენია. ეს მხოლოდ ღმერთმა დაიფაროს, რომ კი ვიმემ გამოსადოს, მაგრამ ეს უნდა გამოსადო, რომ იცოდე რა ძნელია აი ამ საპყრობილეში, აი ამ არათავისუფლებაში ყოფნა და ადამიანს, რომელსაც შეუძლია, რომ სხვისი განთავისუფლებით გაიხაროს, ის ცუდი ადამიანი არ შეიძლება იყოს.
ყველა ადამიანს, აი ჩვენი მაგალითია ეს, რომ ყველა ადამიანს შეიძლება შეემთხვეს ისეთი რამ ცხოვრებაში, რომელიც აი ვერასოდეს ვერ წარმოიდგენდა. მე ბედნიერი ვარ, რომ ჩემი მშობლები ისე წავიდნენ ამ ქვეყნიდან და ჩემი მეუღლე რომ ამას არ შეესწრნენ. ვახორჩეულიშვილი უნდა დავიხსენოთ. და მე ჩემ გავიწყე, რომ ალბათ ერთ-ერთი ჩემთვის ყველაზე ღირებული, ყველაზე სამაყო, ყველაზე დასამახსოვრებელი, ყველაზე კეთილი პროექტი, რომელიც გამიკეთება, იყო ორი ვარსკვლავ. იმდენად კარგი თვეები იყო, რომელიც ჩვენ ერთად გავატარეთ. იმდენად თვითონაც უხაროდა. თქვენთვის რამდენად მოულოდნელი იყო სხვა შეეს ეს მომენტი, როდესაც ბატონმა ვახტანგმა გამოაცხადა, რომ უნდა იმღეროს. ჩვენი ოჯახისთვის ეს იყო შოკის მომგვრელი. გულახდილად გითხრათ, იმიტომ რომ იმდენად დიდი პრობლემების წინაშე ვიდექით და უცებ ესე იგი ვახტანგი გაცელკდა მთელი სიტყვის მნიშვნელობით. ძალიან, მაგრამ ეს თქვენ სწორი თქვით ახლა, ვახტანგმა აი რაღაცა საოცრება იყო, თუ ესეთი რამ იყო მის ცხოვრებაში მოსალოდნელი, ვახტანგმა შეიძინა მეორე სიცოცხლე და მეორე სიცოცხლე. ეს იყო მისი ცხოვრების, შემიძლია ვთქვა, რომ ალბათ ყველაზე განსაკუთრებული დღეები. ყველაზე განსაკუთრებული. თან ვახტანგი ვერ მღეროდა. არა, მღეროდა. მღეროდა. უყვარდა სიმღერა, როდესაც მღეროდნენ, მაგრამ ეს იყო რაღაცა საოცრება. ძალიან ბევრ ადამიანს ალბათ ჯერ ისევ ვიღებდი ძალიან ბევრ საყვედურებს, რომ მაშინ როდესაც ესეთი ამბავი ხდება და ეს მღერის და ცეკვავს და საერთოდ რაღაც ეგონა ხალხს, რომ ამითი თითქოს ვახტანგი ირონიულად იქცეოდა და ვახტანგი ამის უკან ძალიან დიდ დიცევდა სატარებს. დიცევდა სატარებს. ეგ იგზნობოდა და ეტყობოდა. ეს იყო მისი აი თქვენ ისეთი რამ მეანიჭეთ, ისეთი მიუხედავად ყველაფრისა, მას ჰქონდა იმისი გამოხატვის საშუალება, რომ ამითი თითქოს ეუბნებოდა ადამიანებს, რომ იცით რა, ჩვენ ცოცხლობთ და ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ პრობლემები, რომელიც დგას თქვენს წინაშე, ჩვენ მაქსიმალურად, მაგრამ ადამი ასე არ გაიგეს, ძალიან ძალიან ბევრი ტკივილი შეხვდა ამასთან დაკავშირებით. თვითონ უმკლავდებოდა. უხსნიდა ადამიანებს Facebook-ით, რომ ასე კი არ არის, ასე არის, ჩართული იყო მთელ ამ პროცესში, მაგრამ ცხოვრობდა, ცოცხლობდა და უხაროდა სიცოცხლე, იმიტომ რომ მოდიოდა აი ამ სხვადასხვა ჩაწერებს. როგორ ემზადებოდა, იცით, როგორ ვარჯიშობდა იმ სიმღერებში. ეს იყო მთელი ისტორია მისი ცხოვრების. ეს იყო მისი ცხოვრების ყველაზე ბედნიერი ხანა. მიუხედავად იმ დიდი სევდისა, ცხოვრება ხო ესეთია. ცხოვრება არ არის რაღაც ერთი და სულფერადი. ცხოვრება არის თავისი შემადგენელი ნაწილები და ეს იყო ვახტანგის ცხოვრებაში, რისთვისაც მე ძალიან დიდ მადლობას გიხდით. თუმცა ერთ-ერთი პირველი კრიტიკოსი ვიყავი მე, იმიტომ რომ ნუ აი ჩემთვის იყო შოკი ეს ამბავი, რომ აი რა დროს სიმღერა და ცეკვა არის, როდესაც ამხელა პრობლემები გვაქვს, მაგრამ პრინციპში ცხოვრებაში არასოდეს ესეთი დრო არ არის, რომ აი ხა შენ ეს უნდა გააკეთო და იყო ძალიან ბედნიერი და მე ჩვენ დაგვრჩა ის საოცარი ფოტოები, რომელიც აი ბავშვებთან ერთადაც ამ სახიობებთან ერთად ეს დღეები თქვენ ვახტანგს გაულამაზეთ ის პერიოდი, რომელიც მის ცხოვრებაში ყველაზე მძიმე იყო. დღე როდესაც გაიგეთ, რომ ბევრი დღეები აღარ უწერი. აი იცით რა უცნაური იყო, ესე იგი ფრიდონ თოდუას ინსტიტუტიდან და მაშინ ახლა ძალიან დიდი ის ჰქონდა მე და ვახტანგს განცდები და მაიასთან დაკავშირებით და რაღაცა ის ჩაიკეტა სახლში თავისთან და სულ მეუბნებოდა რომ არა არ მინდა რომ მოხვიდა რაღაც არავარ კარგად თვითონაც არ მოდიოდა სახლში არ მასში რაღაცა წელი მткиვა რაღაცა ისა და მეუბნებოდი წამოდი ექიმთან წავიდე და არა არა და ნუ ძალიან საოცრად დაიჭრკუნა მაიას დაბადებით, მაიასი და გუკასი ორი ოჯახის წევრის და იმ საზოგადოებრივი თან ყველაფერი აზრით და ყველაფერი ძალიან დაიჭრკუნა. ძალიან ჩაიკეტა და დამირეკეს ფრიდონ თოდუას ინსტიტუტ და თან კვირაში ორჯერ დადიოდა მაიასთან. ამიტომ ემზადებოდა წასასვლელად სულ ამ პროცესში იყო. ადვოკატები მაიასთან მისვლა და საქმე კომპანიაში. მე ვერ ვეხმარებოდი, იმიტომ არ ვიყავი საქმის კურსში. დამირეკეს რომ ვახტანგ ჩემმა მეგობარმა რომ ვახტანგი არ არის კარგათო და მოდიო ჩვენთან გასასინჯად არიო და მივირბინე ბატონ ფრიდონ თოდუას ინსტიტუტში და დავინახე კაცი რომელიც გავდა ვახტანგის მაგრამ ვერ შევიცანი და განვაგრძე გზა და რომ გამოვედი კაბინეტიდან მითხრა ფრიდონმა რომ ვახტანგი არ დაინახეო აგერზისო
ვახტანგი იყო ისეთი მოტეხილი უცებ. აი ეს ხდება ყველაფერი მარტში. ვერ გავიგე რა დაემართა და შემიყვანეს ექიმთან და მითხრეს რომ გამოკვლევაზე აღმოჩნდა რომ დღეები აქვს დარჩენილი სიცოცხლეს. ეს იყო ჩემთვის არ ვიცი რა ვთქვა. აი გადმოცემაც არ შემიძლია რაღაცა აი ჩამოიქცა თითქოს ყველაფერი. ესე უცბად. იცოდათითა. პრინციპში შეუძლებელი არ ვარ ცოდნოდა, იმიტომ რომ ჯერ ერთი სრულგონებაზე იყო. მე ხედავდა რომ გადავედით პალიატიურ განყოფილებაში. ეხა მაგდენი ვახტანგს ძალიან კარგად ესმოდა და იწყება გადასხმები და ისეთი მდგომარეობა რომ ნუ აი და მაგრამ აი ვერ წარმოიდგენთ როგორ მაგრად შეხვდა ამ ამბავს. აი ვერ წარმოიდგენთ. ვერ წარმოიდგენთ ლოცვით, რაღაცა კეთილგანწყობით. ძალიან იმას მშვებოდა, მაგულიანებდა და იმეც მაძლევდა რომ ყველაფერი კარგად იქნება, რომ მე უნდა გავმაგრდე, ხა გავძლიერდე. საქმეა გასაკეთებელი, გუკასთან ეს არის გასაკეთებელი, მაიასთან ეს არის გასაკეთებელი. ისეთი პერიოდი იყო, რომ ნუ აი რაღაცა აი როგორ მახსენდება, იცით, აი უდაბნოში რომ მარტო ხარ და არავინ აღარაფერი რომ ირგვლივ, ვეღარაფერს ვეღარ ვამჩნევდი, ირგვლივ რა ხდება, ისეთი შოკი მქონდა. ძალიან ცოტა დრო გაგრძელდა. 22 რიცხვში დავწეკით, მოვხვდით სამანტყოფოში და 31-ში მე დამაკავეს. ეს ძალიან ცოტა დრო იყო ეს ყველაფერი, მაგრამ არ გამოვსულ ვარ კლინიკიდან. ვინც მოვიდა მასთან ყველას პატიება თხოვა, რაღაცა განიცდიდა და პირველ რიგში განიცდიდა როგორ იქნება მაია. იცოდა რომ მაიას ძალიან უყვარდა. როგორიც იყო ისეთი. ყველაფრის თქმა მოასწარით. ბახტაკთ ა? არა, ვთამაშობთ. აა რეალობაზე არ ველაპარაკებოდი, ვცდილობდი რომ როგორმე მე სამწუხაროდ დიდი გამოცდილება მაქვს. აი, როდესაც ესეთი რაღაც ოჯახის წევრებთან ხდება რაღაცა დიდი განსაცდელი და ამიტომ სულ ვცდილობდი რომ შემემსუბუქებინა მისთვის აი ეს პერიოდი და მეთქვა რომ მაიასთან ტელეფონზე დამელაპარაკა რომ მაია გაოცებულია რომ ახო არ აკითხავს რომ ეხა ყველაფერი კარგად იქნება და აი ერთ კვირაში მე შენ წახვალდა ისე მიაკითხა და ვცდილობდი რომ გადამეყვანა იმ გზიდან რომ არ მინდოდა რომ ბოლომდე დარწმუნებულიყო რომ გადის ამ ქვეყნიდან არ მინდოდა ეს ამბავი ძალიან არ მინდოდა რომ ვეღარ ნახავ და ვერც მაიას და ვერც გურაბს არ შემეძლო ეს ძალიან მიჭირდა. რა არის ის რასაც ეტყოდ და ვერ მოასწარე. არ ვიცი, მეტყოდი იმას, რომ ძალიან დიდ ძალას გვაძლევს, სადაც არის იქიდან. მე ვიცი, რომ აი სადაც არის, აი იქიდან და როგორც არის, ისე მე ვიცი, რომ ახომ უნდა იცოდეს, რომ გუკა კარგად არის. ამას ვეტყოდი, ამას ვახარებდი, რომ გუკა ძალიან კარგად არის, ისე კარგად არის, როგორც არ ყოფილა ძალიან ბევრი წელი. გუკა ახსენეთ ახლა და მიხარია რომ კარგად არის. თუმცა იყო მომენტი, როდესაც გუკა დააკავეს მეორედ. არც თუ ისე მარტივი ბრალდებით, ოჯახური ძალადობით. თქვენ რა რეაქცია ჰქონდათ ამას? ისეთი მძიმე რომ აი ეს ჩვენთვის იმდენად წარმოუდგენელი, იმდენად მიუღებელი და შეუძლებელი იყო და იმიტომ რომ ვიცით მისი დამოკიდებულება ზოგადად და მისი ადამიანური თვისებები, მაგრამ ჩვენ მივხვდით რომ ეს ადამიანი ნორმალურად არ არის და წარმოიდგინეთ იქ მყოფი ორი ადამიანი, დედა და დეიდა, რომელიც ვცდილობდით რომ ამაში ცოდნოდათ რომ ჩვენ ამას ვემხრობით. თუ კი მან ეს დააშავა და თუ კი ის ამაში აი ესე როგორც ინფორმაცია მივიღეთ, აი ესე იქცეოდა, ჩვენ აბსოლუტურად მომხრე ვიყავით ისე. ამ ოჯახურ ძალადობას მე და მაია ვერ მივესალმებით. გამორიცხული არის, ეს არის ჩვენთვის შეუძლებელი, მიუღებელი და ნუ აი თვითონ ძალიან კარგად იცის ეს გუკამაც და მაშინ ჩვენ მივხვდით, რომ ის ნორმალური აღარ არის. აღარ არის ადამიანი ნორმალური, ეს არ არის გუკა. მივხვდით ამას. და ადამიანს უნდა შველა, იმიტომ რომ
საფრთხეს წარმოადგენს თავისთავისთვისაც და სხვისთვისაც. როდესაც არის ადამიანი ნარკოტიკების ზემოქმედების ქვეშ, ის ადამიანი წარმოადგენს საფრთხეს თავისთავისთვისაც და არაფხიზო მდგომარეობაში. ამიტომ ბუნებრივია ჩვენი დამოკიდებულება ამის მიმართ ძალიან მნიშვნელოვანი იყო. ამის შესახებ ყველა მიცის. სამართალდამცავმა ორგანოებმაც ქალბატონებმა. ქალბატონმა აიას რა რეაქცია ჰქონდა? ძალიან მკაფიო. რომ თუ მან დააშავა, უნდა დააკავონ. აი ესეთი. მაგრამ გარდა ამისა, მაიას ჰქონდა უდიდესი განცდა. მაია იცნობს თავის შვილს ძალიან კარგად და იცის, რომ გუკა არის ძალიან კარგი ადამიანი. ძალიან გულისხმიერი ადამიანი, ძალიან გულჩვილი ადამიანი და იცის ძალიან კარგად, რომ გუკას ძალიან უყვარს თავისი ოჯახი, ძალიან უყვარს თავისი შვილები, ძალიან უყვარს თავის მეგობრები და ჩვენ მივხვდით, რომ შეუძლებელი იყო, რომ ეს მისი მხრიდან ყოფილიყო ადეკვატური საქციელი. ამიტომ ჰქონდა ის რეაქცია, რაც ჰქონდა. და რაც მთავარია, ამ ამბავმა ის გამოიწვია, რომ თვითონ მიხვდა, სანამდე მივიდა. თვითონ მიხვდა, რომ მისი გადარჩენა მხოლოდ მას შეუძლია, მხოლოდ თვითონ შეუძლია. და მივიდა იქამდე, რომ მისი ცხოვრება გადაწყვიტა ამ ეტაპზე ესია, მერე მე არ ვიცი მომავალში რა იქნება, გადაწყვიტა, რომ მიუძღვნას იმ ადამიანების დახმარებას, რომელსაც ისეთი გაჭირვება აქვს და ისეთი პრობლემა აქვს, რომელიც გუკას ჰქონდა. მე არ ვლაპარაკობ მიზეზებს, რომელმაც გამოიწვია, რომ რამდენმა სტრესმა რამ გამოიწვია გუკას მდგომარეობა. ფაქტი ის არის, რომ გუკა იყო ძალიან ცუდად. ხუთი თვე არის, კურნალობს, ესეთი არის ორგანიზაცია გამოსავალი და შემიძლია გითხრათ, რომ თვითონ ამბობს, რომ მან ნახა გამოსავალი, იპოვნა თავისი თავი. სტატუსიც ნახა სხვათა შორის Facebook-ზე მის. ხო, ნამდვილად ესე არის. შეც მე ესეთი არ მინახავს, აი გაოგნებული ვარ. ადამიანი, რომელსაც შეუძლია რომ თქვას, რომ სხვა ადამიანებს უთხრას, რომ მე თქვენ მიყვარხართ და მე მინდა რომ თქვენ მოგემსახუროთ. აი რა გინდათ რომ გავაკეთო? აი ესეთი მდგომარეობა გეხლა. გულწრფელად მიხარია და ეს კიდევ ერთი ნათელი მაგალითია იმისთვის, ყველა იმ ადამიანისთვის, ვისაც მსგავსი პრობლემა შეიძლება მქონდეს, რომ გამოსავალი ყოველთვის არსებობს. გამოსავალი არსებობს. ერთგვარი ხმაური გამოიწვია, როდესაც საზოგადოებამ გაიგო, რომ გუკას შეუყვარდა ლელა კილაძე და მერე მოიყვანა. თქვენ ოჯახს რა რეაქცია ჰქონდა თქვენ პირადად და ზოგადად ლელაზე რო თხრათ ორი სიტყვა და მიხასიათ? რა ჰქონდა და მე პირადად ჰქონდა შოკი. პირადად მე. რა შეეხება მაიას, მაიასთან დაკავშირებით გეტყვით, რომ მაიას შოკი უნდა დავაკონკრეტოთ. მოულოდნელი ყველანაირად, აი ვერც კი აღწერა მდგომარეობას, ეს ძალიან კარგად იცის ლელამ, გუკამ და სულამ, ხო წარმოუდგენელი იყო ჩემთვის ეს ამბავი, იმიტომ რომ მე ვიცოდი წინაპერ გუკასთან უცას სიყვარული და ოჯახი და ყველაფერი და ამნო აი მოულოდნელობა, მე არ ვიყავი ამისთვის მომზადებული, სრულიად არ ვიყავი. მაია ლელას იცნობდა პატარა ბავშვობიდან, იმიტომ რომ ლელას мама იყო ვახტანგის მეგობარი და ძალიან უყვარდა ლელა და მოუკიდებ ძალიან რთული დამოკიდებულება მქონდა. მეტი არ შეიძლება ისეთი მე. მაიას ჰქონდა ძალიან ლოიალური დამოკიდებულება, იმიტომ რომ მაია მიხვდა, რომ აი მოხდა ესეთი ამბავი გუკას ცხოვრებაში. მიუხედავად იმისა, რომ გუკას ძალიან, აი ძალიან მეტი არ შეიძლება ისე უყვარდა ნუცა და მადლობა ღმერთს, რომ მეგობრები არიან დღესაც. აი ძალიან ძალიან დიდი სიყვარული იყო გუკას, მოუვიდა ესეთი რა. გუკას ისე შეუყვარდა ლელა. რო აი გადაეკეთა ყველანაირი სიყვარულმა კრიტერიუმები არის. აი ნუ აი ჩემ ხო და მე უფრო ესეთი ძველმოდური ადამიანი ვარ და ახსნა მჭირდება და ნუ აი გადავქანდი საერთოდ, აი აღარ ვიცოდი რა გამეკეთებინა და რა განცდები მქონდა. ლელა აღმოჩნდა გუკას ცხოვრებაში ადამიანი, რომელმაც აი ამ ყველაზე დიდი გაჭირვების დროს გუკასი ყველაფერი გადაიტანა, მათ შორის გუკასელ ყველაფერი გადაიტანა და ყველაფერი გააკეთა იმისათვის, რომ მაიას თავისი შვილი დაუბრუნოს ცოცხალი და ჯანმრთელი. აი ეს არის ფაქტი. და მისასალმებელი. ლელამ იმდენი გადაიტანა და ისე სწორად მოიქცა
გუკასთან მიმართებაში, მაიასთან მიმართებაში და გუკასთანაც რომ მას არაპატია ის რაც არ იყო საპატიებელი. არაპატია. და მოეხმარა რომ ის დაცემულიყო და ფეხზე დამდგარიყო. ეს არ ვიცი ეს ვერ გეტყვით. ეხლა ამ კონკრეტულ მომენტში აქ ამ სტუდიაში გცნობ თუ არა თავს თავისუფლად? ძალიან. ყოველთ არ გეკითხებით. ერთ-ერთ ინტერვიუში სიმართლე რომ გითხრათ, სან ვიეჭვიანე და ვერ მივიღე. ფაქტი, სადაც თქვენ ერთ-ერთ არხს უთხარით, რომ ერთადერთი თავისუფლების სიო თქვენგან მოდიოდა. შინაგანი პროტესტი გულწრფელად ხვამბობ და მეუფა, იმიტომ რომ არ ვიცი რა იგულისხმებოდა. თუმცა მიუხედავთ იმისა, რომ ჩვენ ყველამ ვიცით, რომ რაღაცა შინაგანი განწყობები ყველგან არსებობს. აბსოლუტურად ყველა ტელევიზიაში, მაგრამ როგორც უკვე თავისუფლად შემიძლია გითხრათ ძირძველ იმედელს, ეს გზნობა დამეუფლა, რომ ჩვენთან მე მაგალითად თავისუფლად შემიძლია გითხრათ, რომ ის ადამიანები ჩემს გარშემო, ჩემს გვერდზე, ვინც თავის საქმეს აკეთებს, ჩვენ თავისუფლების სიოსას და ქარსაც ვცდილობთ ყოველთვის რომ გავუშვათ ნებისმიერ მიმართულები და ეჭვიანების ეს მომენტი მქონდა. უწფლად გეუბნებით. მიუხედავად იმისა, რომ თქვენ ახლა იმედზე იმდენი ჩემთვის ძვირფასი ადამიანი მუშაობს, რომ მე ახლა ჩამოთვლას არ დავიწყებ, მაგრამ რაც მე ვთქვი, იმას გავიმეორებ. ახლა რაშია საქმე იცით? შე როდესაც პატიმრობაში ხარ, კრიტიკული აზრი თუ არ შემოდის, როგორც არ უნდა იყოს, ამას იმხელა მნიშვნელობა კრიტიკული, იმიტომ რომ შენ ელოდები, შენ ხარ პატიმარი და არა თავისუფალი შესაბამისად, და შენთვის ძალიან მნიშვნელოვანია გამბედავი ადამიანები და გამბედავი ტელევიზია, რომელიც იცი, რომ შენს გაგიბედავს, იმასაც გაუბედავს და სხვასაც გაუბედავს და შენ გეძლევა იმისი განცდა, რომ აი რომ გამიჭირდეს, მიუხედავად იმისა, რომ მე ვარ პატიმარი, მე შევძლებ, რომ ჩემი ხმა მივაწვდინო და ჩემი ხმა გაჟღერდეს. იქ ეს არის თავისუფლება. ნამდვილად საინტერესო ახსნაა და კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო სწორედ იმ მიმართულებით, ვინც მსგავს გადაწყვეტილებებს იღებს სამინისტროს იმ რგოლს, რომ თუ შეიძლება რაც შეიძლება ხშირად მოგვეცით საშუალება პატიმრებთან ურთიერთობის. არა მარტო ჩვენს მაყურებელს ეს ზოგადად საზოგადოება სჭირდება და მათაც სჭირდებათ რა, და ეს ნათელი მაგალითი იყო ეს პასუხი და მიღებული. მადლობა. თუმცა რა თქმა უნდა იმ პირობებით, რომ თავისუფლების არავის ნაკლები ხარესხი არც იმედში არ გვაქვს ჩვენც რა. სიყვარული რა არის? სიყვარული არის ყველაზე დიდი ბედნიერება, რაც კი შეიძლება ადამიანს, აი ეს ყველაზე ყოვლის მომცველი გრძნობა და სიყვარული არის ყველაფერი და ნამდვილად ღმერთი სიყვარულია და სიყვარული ღმერთია. თქვენი სიყვარულის ისტორია მოგვიღებით? ჩვენ მანამდე ეზოს მეზობლები ვიყავით. ანუ ხო, მთელი ცხოვრება მახსოვდა ზაზა, მთელი ცხოვრება ძალიან მომწონდა, პატარა რო ვიყავი, რა თქმა უნდა, იმითი მომწონდა, რომ ну карги бичи იყო, კარგად თამაშობდა, კარგად სწავლობდა, მოთხრობებს წერდა. და რაღაცა ისეთი იყო, ну გოგოებს ხო უყვართ, პოპულარული ბიჭი იყო და ამიტომ, მაგრამ არასოდეს არ მიფიქრია ესე რომ რაღაცა სიყვარულთან დაკავშირებით. ეს იყო ძალიან მოულოდნელად მოხდა. 17 წელს ვიყავი. ინსტიტუტში მომაკითხა თავის მეგობართან ერთად და მითხრა, რომ რაღაცა მაქვს სალაპარაკო, პირველ კურსზე ვიყავი და თავს ხედით მანქანაში, წამოვედით სახლისაკენ და აღმოვჩდი ზაზას სოფელ მუხურში სამეგრელოში. აი ეს ლაპარაკში ჩავედით იქ. მე ისეთი პერიოდი იყო, რომ თქვა, რომ ატყდა ერთი ამბავი, ჩემი მშობლები, ბიძები, ნათეს, ყველა მოკეთ რა ხდება და ძალიან მალე, როდესაც იქ ჩამოგვაკითხეს, მაშინ იცით როგორი, აი გაუცნობი, ეს იყო რაღაცა ისეთი მოულოდნელი რომანტიკა. მე მქონდა ესეთი, მე გამეხარდა, რომ ამ ბიჭს აღმოჩნდა, რომ მოვწოდი და უყვარდი, მაგრამ თვითონ ეს ყველაფერი მოხდა ძალიან მოულოდნელად. ეს ძალიან გამეხარდა, იმიტომ რომ რაღაცნაირად
ვიცოდი რომ მოვწოდვარ, მაგრამ აი ესეთი გადაწყვეტილება თუ ქონდა, ეს გააკეთა ალბათ უფრო მეტად, იმიტომ რომ ვერ გაბედა უფრო დიდხანს. აი მოულოდნელობის ეფექტი იყო. და რაღაც იცით როგორი პერიოდი იყო, იცით? აი მე იმ პერიოდისა, მაშინ იყო აი მოიტაცეს თამარქალი იყო ესეთი კინო პოპულარული საქართველოში და დაახლოებით აი ამ პერიოდში თან იქ ვინც თამაშობდა ყველა უახლოესი მეგობრები იყვნენ და დაახლოებით აი ესეთი ვითარება იყო ჩვენიც. აი ესე მოვხვდით ერთად, მუხურიდან ჩამოვედით, ერთ კვირაში ქორწილი იყო და როგორი იყო იქ? ჩემთვის ძალიან ძალიან ახლო ადამიანი იყო. აი ჯერ ძალიან ლაღი იყო, ყველა ჩემი მეგობრის მეგობარი იყო, ყველასთან ძალიან კაი ურთიერთობა ჰქონდა. და მაშინ მიხაროდა ძალიან ცხოვრება, იმიტომ რომ ისეთი პერიოდი იყო, როდესაც აი ფეხით დავდიოდით რუსთაველზე, კინოში ერთად დავდიოდით. ჯამი განსაკუთრებული საჩუქარი თუ გახსოვთ? იცით, ზაზა ძალიან ისეთი ყურადღებიანი ადამიანი იყო. განსაკუთრებული საჩუქრები, ეს ის პერიოდი იყო, როდესაც არ იყო ესეთი განსაკუთრებული საჩუქრები, მაგრამ ყველა მისი აი მოთხრობის მოწყונה ჩემთვის, იცით რა, როგორი დიდი იყო, ყველაზე დიდი იყო, როდესაც ის თავისი წიგნი, პირველი წიგნი უჩინარი, რომელიც გამოვიდა, რომელიც მომიწყნა. ამაზე დიდი მოლოდინი და ამაზე დიდი საჩუქარი ჩვენ ცხოვრებაში არ ყოფილა. თუმცა ბევრი იყო ძალიან. ნინო რამდენად გავს მამას? უჰ, ზუსტად მამამისია. ნინო მე არ ამგავს აბსოლუტურად. ნინო არის გოგო, ოღონდ ძაზა. აბსოლუტურად, აი სრულიად თავის ფასში. რაში ამოიხატა? ყველაფერში. თავისი დამოკიდებულება, სილაღე, რაღაცა ფორიაკი, აი რაღაც ისეთია ნინო უფრო, ეს სხვანაირია ნინო, ჩემგან განსხვავებით. აი ძალიან ძალიან ჩართულია ყველა ცხოვრებაში. ზაზას უნდოდა რომ თავისი ცხოვრება სხვებსაც ცოდნოდა და სხვების ითონდა. ძალიან ჩართული ადამიანი იყო ირგვლი. მე უფრო ისეთი შედარება არ არის და ამიტომ ნინო არის მამამისის გაგრძელება. ძალიან გავს. გასაოცრად გავს. შეგეჩვიათ მარიტა? ახალი გოგო დამხვდა. ეს უკვე დავტოვე პატარა და ეხა უკვე თინეიჯერია. თავისი რა ვიცი, თავისი უკვე ჩამოყალიბებული აზრებით უკვე კინოში ითამაშა, ჩემარ ყოფნაში თან ესეთი ბედნიერება, რომ ლანა გოგობერიძის ფილმში მოუწია საოცარ მსახიობების ნაკრებთან ერთად. ამიტომ უკვე თავისი შეხედულებები აქვს, ბევრი რამე გადააფასა. იზიარებთ? ვცდილობ. ძალიან მიჭირს ეს აი ახალი, გეტყვით რა, მაგალითად TikTok-ი. აი ძალიან. ნუ ვერაფერი ვერ მივიღე, იმიტომ რომ ვერ გამომაქ იქიდან ვერც განათლება, ვერც რაღაცა საინტერესო, ჯერჯერობით ვერა. გძნობ რომ ახალი კულტურული მიმდინარეობებია, რაღაცას უნდა დავეციო. ცოტა მიჭირს ახლა ჯერჯერობით, უნდა ამას გარკვეული დრო დაჭირდება, რომ ადაპტაცია განვითარდეს. მაგრამ პროცესი მიდის. პროცესი მიდის წინ, ვცდილობ. დღევანდელი გადმოსახედიდან რა ასთვლით? მთავარი ფაქტორი რა იყო გარდა ომის? რამაც ბიზნესში ხელი შეგიშალოთ და აი ეს ყველაფერი ერთ დროს ერთ-ერთ ყველაზე წარმატებულ ბიზნესლედის ვიცე სპიკერს ეს ყველაფერი რატო დაგემართა? იცით რა, მე და მაიას და ვახტანგს აბსოლუტურად ერთი დამოკიდებულება და პროტესტი ჰქონდა ამის ვარ. ეხა გეტყვით, შეგახსენებთ 2008 წელი საქართველოში კი არა, ამერიკაში და მთელ მსოფლიოში გლობალური კრიზისი იყო. კი, ეგ ვახსენებ. ორი ყველაზე დიდი სამშენებლო კომპანია, ეს იყო Lehman Brothers და მეორე სახელი ზუსტად არ მახსოვს, ამერიკაში აბსოლუტურად გაკოტრდა, ჩამოიშალა იპოთეკური სესხების გამო. საქართველოში ეკონომიკური ზრდა ომის დაწყებამდე იყო ძალიან მაღალი, 12%-იანი, შესაბამისად ბუმი იყო მშენებლობისა. და ეხა წარმოიდგინეთ, აწყობილი მოწოდება მასალების, ინვესტორების, გადამხდელების და უცებ ერთ შვენიერ დღეს ეს ყველაფერი წყდება. აი როგორც ადამიანს, როდესაც გადაუკეტავ მას, მე რადგანაც ექიმი ვარ, ამიტომ ამ კუთხიდან შევხედავ სისხლის მიწოდებას. რამდენი ხანი შეიძლება ჟანგბადის და სისხლის მიწოდების გარეშე გასულოს ადამიანის ორგანიზმა? ზუსტად ეს მოხდა, როგორც მდინარეს გადაკეტა და ნაკადულებს და აღარ აივსება საცავი. ზუსტად ასეთი, მაგრამ ამას ჭირდებოდა დახმარება სახელმწიფოს მხრიდან. სახელმწიფოს იმ პერიოდში მოგეხსენებათ, უმძიმესი განსაცდელი ჰქონდა. ეს დაემთხვა ერთმანეთს ეს ყველაფერი და გამოსავალი აღარ იყო. ამან გამოიწვია ჩვენი კი არა მთელი იმ სამშენებლო სექტორის ძალიან
მძიმე კოლაფსი. დღემდე დაუმთავრებელი არის 500-ზე მეტი მშენებლობა იმ პერიოდიდან გადმოყოლილი. მაგრამ ამან ყველაფერმა შემდგომში სახელმწიფო საჩვენარო მხოლოდ ბანკებთან ურთიერთობით არის სწორი მშენებლობის გაგრძელება, იმიტომ ეს არის დიდი გარანტია. ანუ რისკ ფაქტორები დაზღვეული არ იყო. ძალიან ბევრ მძიმე თემაზე ვისაუბრეთ. და აი სუმთლიანად რო გავიხსენოთ, აი ეს ისტორიები განსაკუთრებულად ყველაზე მძიმე დღე რომელი იყო? ჩემს ცხოვრებაში, როდესაც გავიგერო ზაზას აქვს სასიკვდილო დაავადება. სამსახურში მიდიოდა ჩვეულებრივად, ესე იგი ზაზა შენგელია დაინიშნა ტელევიზიაში. და სამსახურში მიდიოდა და უცებ დილა ჩვეულებრივად მიდიოდა, ვაიმე ვერ წავალო და რატო თქო მეუთხე. რაღაცა არა ვარო, კარგადო და მე მუშაობდი მაშინ, ნუ ჩემი სპეციალობით ექიმი ვიყავი და თუ შეგიძლიაო გამოიძახე ექიმიო და წავედი და სამსახურში დამირეკეს და შემატყობინეს, რომ ექიმი იყო მოსულიო და სასწრაფოდ იქნებ მოხვიდეო. რა დაემართა თქო? ნუ აი რაღაცა ვიფიქრე, რომ აი ხوار სიმულანტობს, იქნებ რაღაც არ უნდა ან არ მოსწოს, ან რაღაც არ არის ჩემთვის ცხადისა. რომ მოვედი და რომ აი რომ გავიგე, მე არ მახსოვს რა და მე აღარაფერი არ მახსოვს. აი ისეთი შოკი განვიცადე. მე მეგონა რომ ჩვენ მაშინ ცხოვრებას ვიწყებდით და ესეთი ის მქონდა, აბსოლუტურად არ მქონდა ეს განცდა, რაც მე რელიგიამ ძალიან ბევრი რამ მასწავლა. ძალიან ბევრი რამ. არის რამე ისეთი შეცდომა, რომელსაც დღემდე ვერ პატიოთ საკუთარს თავს? ბევრი. მაგალითად? აა, ბევრი. ბევრი ძალიან. იმ ადამიანებს, აი, იცით რა, რაღაცა ადამიანებს მაშინ უნდა უთხრა, რასაც ფიქრობ მათზე, მათ მიმართ, როდესაც დრო არის ამის. და ვახტანგისთვისაც არ მითქოს დაუშვათ, რომ ძალიან მიყვარდა და ჩემთვის ძალიან ძვირფასი ადამიანი. ბევრი რამე არის ისეთი ჩემ ცხოვრებაში, რასაც ნანობ. ვერ უთხარი ადამიანებს სათანადო დროს. ვერ გამოუხატა, რისი გამოხატვაც მინდოდა. რაღაცა იცით როგორი ვიყავი? უფრო მკაცრი ვიყავი, ვინემ უნდა იყოს ადამიანი. ესე ვთვლი მე. რაღაც გრძელვადიანად ცოტა ესეთი ის მქონდა, იცით, უფრო გრძელვადაში წარმომედგინა ცხოვრება, არ წარმომედგინა რომ ცხოვრება ესეთი ის არის, მოკლე და ესეთი რაღაცები შეიძლება დაგემართოს. ყველას ბედნიეროდი სიყავით? როდესაც ჩემი ოჯახის წევრები ცოცხლები მყავდა მაშინ. და რა თქმა უნდა, ყველაზე დიდი ბედნიერება არის, ყველაზე დიდი არის, როდესაც შვილი გიჩდება. აი მწუთებს არაფერი არ შეედრება. დღევანდელი ჩვენი დიალოგი ჩემთვის ძალიან ემოციური გამოდგა და ძალიან ბევრი ისეთი რამ მოვისმინე, რაც მართლა ემოციურ დონეზე ძალიან შემეხო. დარწმუნებული ვარ, არა მარტო მე, არამედ ჩვენი მაყურებლის ძალიან დიდ ნაწილს. თუმცა ამ ინტერვიუს დარწმუნებული ვარ, ასევე უყურებენ ადამიანები, ვისაც შინაგანი პროტესტი აქვს. თუნდაც 4 წლის თავზე, რომელიც თქვენ გისოსების მიღმა გაატარეთ. და ისინი თვლიან, რომ მათ აქვთ ეს ადეკვატური მიზეზი. რას ეტყოდით მათ? იცით რა, მე როდესაც გადაცემაში მოვდიოდი, ძალიან კარგად ვიცი, რომ გადაცემას შემდეგ შეიძლება მოყვეს აი ის ნიაღვარი, რომელიც იყო ხოლმე ვახტანგისთან მიმართებაში, როდესაც ის გამოდიოდა. აი მისთვის ძალიან მნიშვნელოვან დროს თქვენს გადაცემებში. ეს არის უსაზღვროდ მტკივნეული, აი უსაზღვროდ, მაგრამ მე იმ ადამიანებისთვის, რომელსაც მე ჩემ მტკივილზე ვლაპარაკო, და ეს შეიძლება ჩათვალონ ეგოისტურად, რომ მე მტკივა და როგორ ტკივათ იმათ, რომელიც ამდენი წლის განმავლობაში გვენდნენ ჩვენ და ელოდებოდნენ იმას, რაც მათი კუთვნილებაა და მათი საკუთრებაა და მათ უნდა მიეღოთ. ერთადერთი რა შემიძლია უთხრა? არც ერთი დღე, არც ერთი საათი, არც ერთი წუთი მე და მაიას და ვახტანგს არ გვქონია იმის გარეშე, რომ ამ თემაზე ის კი არა რომ მარტო გვეფიქრა, აი
რა შეიძლებოდა რომ გაგვეკეთებინა, თუ რამე შეიძლებოდა რომ გაგვეკეთებინა, რომ ეს პრობლემები გადაგვეწყვიტა. მინდა გითხრათ, რომ კომპანიაში იმის შესაბამისი რესურსები იყო, რომ ეს სახელმწიფოს კეთილი ნების პირობებში შეიძლებოდა გადაწყვეტილიყო დიდი ხნის წინათ, მაგრამ რთულია ეს პრობლემა, ჩვენ არ ვიყავით მარტო, კიდევ ბევრი სხვა კომპანია იყო ამ მდგომარეობაში. მე მათ მხოლოდ შემიძლია უთხრა, თუ შეგიძლიათ, ნუგვაპატიებთ, ოღონდაც დაიჯერეთ, რომ ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ კვლავ იმისთვის, რომ ამ ადამიანები და ყველაფერს, ყველაფერს, რაც კი შეიძლება, რომ ამ ადამიანების მიმართ წარდგეთ, თუმცა დიდი ხნის მერე, მაგრამ მათი იმედები გავამართლოთ. ეს ძალიან ვერ გვაპატიებენ, იმიტომ რომ დრო, ცხოვრება ერთია და ხანმოკლეა და ძალიან დიდი დრო გავიდა, მაგრამ თუ შეგიძლიათ, მაინც ოდნავ მაინც შედით ჩვენ მდგომარეობაში და იცოდეთ, რომ არ ყოფილვართ ბედნიერები, როდესაც თქვენ არ ახართ ბედნიერები. არც ერთი წუთით ბედნიერება არ გქონია, არც ერთ ჩვენგანს. თავისუფლება რაშია? ყველაზე დიდი თავისუფლება სიყვარულშია, იმიტომ რომ სიყვარული გაძლევს თავისუფლებას და თავისუფლება სიყვარულის უფლებას. თავისუფლება არის კიდე როდესაც შენ ყველას მიმართ, შენ შეგიძლია, მაგალითად შეგიძლია ისე წახვიდე, რომ იცოდე, რომ შენ არავისთვის გული არ გიტკენია. შენ თავისუფალი ხარ ადამიანებს, შენგან თავისუფალი არიან ადამიანები, რომ შენ არაფერს მათ არც დაუშავებ, არც გულს ადგენ და რაღაცნაირად გულს არ დააწყვეტ. ამიტომ თავისუფლება არის, როცა აწეული ხელებით შეგიძლია ღვთის წინაშე წარდგე. ეს არის ყველაზე დიდი თავისუფლება. მე აი არაფერი ამ ქვეყნიდან არ მიმოგ აბსოლუტურად. გარდა სიყვარულის. ძალიან დიდი მადლობა დღევანდელი დღისთვის, დღევანდელი დიალოგისთვის. გისურვებთ, რომ მშვიდობა გქონდეთ. გისურვებთ, რომ ისე წასულიყოს თქვენი საქმენი, რომ აღარ ყავდეთ მომჩივანი. მადლობა. უწფელად გისურვებთ ქალბატონ იმაიას დაბრუნებას ჩვენ სოციუმში, რომ ერთად გააგრძელოთ და გამოასწოროთ ყველა ის პრობლემა, რომელიც არის დაგროვი და სიკეთე ქონოდეთ. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. გადაცემის პარტნიორია ლისი ტოპოგრაფი. ახალი ჯანსაღი საცხოვრებელი გარემო ყველაზე ახლოს ტბასთან.